ესე იგი, ჩვენ ახლა ბოლო განცხადებები გაზიფიკაციაზე, ხო? სექტემბერში შეგვიძლია განაცხადებები და ციკლი შეერთების სოკაში უკვე რა მიღწეული იმას, რომ ეს შეძლებელია კიდევ 2 კვირამდე. ან მოქნილი უნდა გავხატოთ და მეტი შედეგი რომ თვალსაზრისით გქონდეს ნაკლები. ეს უყურებს არის ცნობილი. დიახ. მუშაობს, ამიტომ იმ პირობითად ნათქვამ ჩვენი ამოცანა ამ შემთხვევაში და ყველა შემთხვევაში არის მათი საქმიანობა მოექცეს სამართლებრივ ჩარჩოებში. სხვა ამოცანა ჩვენ არ გაგვაჩნია. ყველას აქვს უფლება აწარმოოს ეკონომიკური საქმიანობა კანონის ფარგლებში. უბრალოდ მე განვმარტავ, რომ ამ საკითხს არეგულირებს შესაბამისი კანონმდებლობა და აი რეგულაციის მასშტაბებში უნდა მოახდინოთ. ისი გაკეთების, შესრულების, სამუშაოების წარმოების უფლება არ აქვთ, მათ უნდა განუმარტონ მოსახლეობას, რომ არ აქვთ ამის შესრულების უფლება. ეს არის ძალიან მარტივად, რომ.